Blokma Aresa Parlamento opozicija Kaha Kukala pikrie Chikhradze თვითმმართველობის არჩევნებისთვის რეგისტრაცია გაიარა. Ბლოკის სახელით ქალაქის მერობისთვის ალექსანდრე თევზაძე იბრძოლებს. დღესვე ცნობილი გახდა პოლიტიკური პარტიის სიის შემადგენლობა: გელა გორგილაძე, გურამ თურმანიძე, ზურაბ თავბერიძე, მამუკა ალასანია, რომან ჯიქია. ასე გამოიყურება Aresa Parlamento opozitsiis პირველი ხუთეული. ქალაქის მერობის კანდიდატი წინა საარჩევნო პროგრამაზე საუბარს ნაადრევად მიიჩნევს, თუმცა მთავარ ამოცანად ბათუმელების კეთილდღეობისათვის ზრუნვას ასახელებს. ბლოკმა ბათუმის 79-ე საარჩევნო ოლქში კომისიაში 18 კაციანი სია დაარეგისტრირა, რომელშიც 9 ქალბატონია. Aresa Parlamento opozitsiis განცხადებას საოლქო საარჩევნო კომისია 2 დღის განმავლობაში განიხილავს. ჩვენი ბლოკის მერობის კანდიდატი არის ბატონი ალექსანდრე თევზაძე, სიის პირველი ნომერი გახლავართ მე, გელა გორგილაძე, მეორე ნომერი არის გურამი თურმანიძე, მესამე ნომერი არის ზურა თავბერიძე, მეოთხე ნომერი არის მამუკა ალასანია და სიის მეხუთე ნომერი არის რომან ჯიქია. არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ ეკუთვნის ჩვენი მერობის კანდიდატი, ეს არის ჩვენი ბლოკის გადაწყვეტილება, ამიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ ბატონ ალექსანდრეს აქვს ძალიან კარგი თავისი პროგრამა, რომელიც არის ბათუმზე და ბათუმელებზე მორგებული. მოკლედ რომ გითხრათ, მინდა კარგად ვიყო ჩემ ქალაქთან ერთად. მარტო კონტექსტში ყველას კეთილდღეობასთან ერთად შეიძლება პიროვნება იყოს კარგად და იგზნოს თავი ბედნიერად. ეს არის мотиваცია პირველადი, მაგრამ ამას მოყვება ძალიან ფართო განხილვები, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს და ამას ჩვენ საარჩევნო კამპანიის მსვლელობის დროს უკვე გავაცნობთ ხალხს.